ევროპაში. საერთოდ მეხუთე და მეექვსე ჯვაროსნული ომები, ანუ ძირითადად მაინც არის მიმართული მეხუთე ჯვაროსნული ომი მიმართული უბრალოდ ეგვიპტისკენ, ანუ მეხუთე ჯვაროსნული ომი რეალურად ჩვენ წინა ლექციაზე რო ვისაუბრეთ მეოთხე ჯვაროსნულ ომზე, ანუ მეოთხე ჯვაროსნულ ომს ვიცით რომ მიზანი ჰქონდა რომ ეგვიპტეში უნდა წასულიყვნენ ჯვაროსნები. აი რადგან ეს არ მოხერხდა, მაშინა კონსტანტინოპოლის აღები დასრულდა მეოთხე ჯვაროსნული ომი და შემდეგ ის შეიქმნა ეს ლათინთა იმპერია, იქ და სხვა სახელმწიფოები, ან დაიშალა ფაქტობრივად ბიზანტიის იმპერია. აი მეხუთე ლაშქრობა უკვე შეასრულოს ის ფუნქცია, ანუ ის გეგმა, რომელიც ჯერ კიდევ მეოთხე ლაშქრობის დროს დაისახეს ჯვაროსნებმა, ეს არის ეგვიპტეზე შეტევა. ანუ ეგვიპტეზე შეტევას სხვადასხვა მიზეზები ჰქონდა, აი რატომ შეიძლებოდა მაინც და მაინც ეგვიპტე ამოერჩიათ, ამ თვალსაზრისით რომ თქვა ეგვიპტეზე მიეტანათ იერიში. აი აქ ეს არის ძალიან საინტერესო, ჟაკ დე ვიტრის აქვს ძალიან საინტერესო დაღწერილი, თუ რატომ გაილაშქრეს ჯვაროსნებმა ეგვიპტეზე. იმიტომ რომ საერთოდ ეს კითხვის ნიშანია ხომ, რატომ არ წავიდნენ იერუსალიმში და რა უნდათ ეგვიპტეში. აი წერს ჟაკ დე ვიტრი, რომ მოთათბირების შემდეგ, იმის გათვალისწინებით, რომ ზაფხულში წყლის უკმარისობის გამო იერუსალიმის ალყაში მოქცევა შეუძლებელია, ხოლო იერუსალიმის სამეფოს მთიან ადგილებში განლაგებული სხვა ქალაქები აუღებელი გვეჩვენებოდა, გადაწყდა ეგვიპტის ნაყოფიერ მიწაზე წავსულიყავით, რომელიც სიმდიდრით აღმოსავლეთის ყველა ქალაქს აღემატება. სწორედ ეს ადგილი აძლევს სარაცინებს, ძალას და აქედან მომდინარეობს ის სიმდიდრე, რომლის საშუალებითაც ისინი ჩვენს მიწებზე ბატონობენ. ამ ქვეყნის დაპყრობის შემდეგ თავისუფლად შევძლებდით მთელი იერუსალიმის სამეფოს დაუფლებას. ეგვიპტის მიწა სწორია, უმთო, იქ არც ქვებია და არც რაიმე სიმაგრეები, თუ არ ჩავთვლით სამ ქალაქს: დამიეტას, ბაბილონს, რომელსაც ისინი კაირეს ეძახიან, ანუ კაირო ამ შემთხვევაში, და ალექსანდრიას. ერთ-ერთი მათგანიც რომ დაგვეპყრო, რომ მთელ ქვეყანას ადვილად დავიმორჩილებდითო, წერს ჟაკ დე ვიტრი, რომელიც არის მეხუთე ჯვაროსნული ომის თანამონაწილე და ჟანთაღწერელი. ასევე აი აღნიშნავს რა არის, რატომ ეგვიპტე განსაკუთრებული. ეს არის ამბობს, რომ უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ თავის ნეტარ დედასთან მარიამთან ერთად აქ გარკვეული დრო გაატარა. ეს ჩვენში ცახარები და რომ ბავშვობის წლებში გაქცეულები იყვნენ ეგვიპტეში და იქ აფარებდნენ თავს. იმ ადგილას, სადაც წმინდა ღვთისმშობელმა გაიარა, რათა მგზავრობით გამოწეული დაღლილობისგან დაესვენა, ეკლესიაც კი ააგებული, რომელსაც სარაცინები დიდ პატივს მიაგებენ. აქ ბევრად უფრო მეტი წმინდა მამა ცხოვრობდა და მოღვაწეობდა, ვიდრე მსოფლიოს ნებისმიერ სხვა ნაწილში. ეს მიუთითებს იმაზე, რომ აქ ძალიან იყო განვითარებული თავის დროზე სამონასტრო ცხოვრება. ანუ ეგვიპტეში და სინას ნახევარკუნძულზე ბევრი მონასტერი იყო, რომელშიც მოღვაწეობდნენ ძალიან ცნობილი იმ დროის სამონასტრო მოღვაწეები და ისინი ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია ჰქონდათ მათ ქრისტიანობის გავრცელების თვალსაზრისით. ასევე თვალსაზრისით ძალიან ბევრი ხელნაწერია შექმნილი აქ, ძალიან ბევრი წიგნია გადაწერილი და ზოგადად სამწიგნობრო კერესაც წარმოადგენდა. სწორედ ამიტომ დღესაც კი აქ ქრისტიანთა რაოდენობა სარაცნითა რიცხვს გაცილებით აღემატება. ეს ალბათ მიუთითებს ჟაკ დე ვიტრი იმაზე, რომ ეგვიპტეში ცხოვრობდნენ არამხოლოდ არაბები ამ შემთხვევაში, რომელიც მუსლიმები იყვნენ, არამედ ცხოვრობდნენ ქრისტიანებიც, ადგილობრივი მოსახლეობა, კოპტებსაც უწოდებდნენ დღეს, ანუ ის ეგვიპტური მოსახლეობა, რომელიც ადრე ცხოვრობდა იქ და მიღებული ჰქონდა ქრისტიანობა, დასაკვირველია ამ დროსაც ისინი ცხოვრობენ ეგვიპტეში და ამიტომაც ამას ჟაკ დე ვიტრიც მიუთითებს. თუმცა მათ არ აქვთ იარაღის გამოყენების უფლება, მიწას ამუშავებენ და ურჟულოთა უღელქვეშ იმყოფებიანო. უფრო შორს აღმოსავლეთისკენ და ქვეყნის დასალიერამდე ყველგან არიან ქრისტიანები. ამრიგად უფლის გულმოწყალების ძალით ეს მიწა რომ დაგვეპყრო, შევძლებდი დასავლეთიდან აღმოსავლეთამდე უწყვეტად გაგვევრცელებინა ქრისტიანული რელიგია. მხოლოდ ამ ქვეყანას შეედა სხვაგან არსად არ მოიპოვება ის ბალზამის ვაზი, რომლისგანაც მირონი მზადდებაო. აღნიშნავს ჟაკ დე ვიტრი აი ამ ცნობებში. აი ხედავთ თქვენ როგორ დამოკიდებულება არსებობდა თავის დროზე. ეს არის მე-13 საუკუნეში დაწერილი მისი წერილების ერთ-ერთი ნაწილია. სხვა შორის ჟაკ დე ვიტრის ცნობები ქართულ ენაზე არის გამოცემული ძალიან კარგი წიგნი „საქართველო და ჯვაროსნული აღმოსავლეთი“ ჟაკ დე ვიტრის ცნობების მიხედვით. აი ეს წიგნი, რომელიც რუსთაველის ფონდის დაფინანსებით არის გამოსული, ამიტომაც ძნელად საშოვნია, თქვათ, იგივე თქვათ ბუკინისტებთან შეიძლება ნახოთ, ან წიგნის მაღაზიებში ფაქტობრივად არ გვხვდება. ის შეიძლება მხოლოდ ბიბლიოთეკაში მოვიძიოთ, ან ელექტრონულ ვერსიას თუ თქვათ გავაკეთე მე დავასკანერე, ასე აუცილებლად გვექნება, გამოვიყენებთ ამას სასწავლო მასალად. ჟაკ დე ვიტრის წერილები არის ფაქტობრივად მე-13 საუკუნის აი აღმოსავლეთის, ჯვაროსნული აღმოსავლეთის ძალიან კარგი სახე. ანუ ის ყველაფერი ჩანს, მათი დამოკიდებულება, მათი გეგმები, თუ როგორ ხედავენ ისინი იმ სამყაროს, რანაირად აღიქვამენ თავისიან სხვისას და აი როგორი დამოკიდებულება არსებობდა იმ დროს ერთმანეთში სხვადასხვა რელიგიისა და სხვადასხვა საზოგადოების წარმომადგენლებისა. ამიტომაც აი ჟაკ დე ვიტრის წერილების
გაცნობას მე მივიჩნევ რომ აუცილებელი იქნება ჩვენთვის რომ ეს მეხუთე მეექვსე ჯვაროსნული ლაშქრობები კარგად გავიაზროთ. ხა რა შეიძლება ამ პერიოდის პოლიტიკურ მდგომარეობას, ანუ მოკლედ ვიტყვით, იმიტომ რომ მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობის შედეგების დროს შევეხეთ ამას. როცა აღმოსავლეთზე საუბრობთ ამ დროს, აღმოსავლეთში არის ასეთი ვითარება. ანუ ჯვაროსნები მიდიან ეგვიპტეზე, ვიცით, ეგვიპტეში არის აიუბიანთა სახელმწიფო, ეგვიპტის აიუბიანთა სახელმწიფო, რომელიც თავის დროზე დაარსა სულთანმა სალადინმა, ანუ სალაჰადინ იუსუფ იბნ აიუბმა, რომელიც იყო ჯვაროსნების ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოწინააღმდეგე მე-12 საუკუნეში, ის ახერხებს 1187 წელს იერუსალიმის აღებას, ჰატინთანმა დამარცხებას და ფაქტობრივად სალადინის ეს შექმნილი იმპერია მესამე ჯვაროსნული ომსაც უძლებს, ანუ ის თქვა წარმატებას ვერ ვიტყვით რომ თქვა გამოიმარჯვა მან რიჩარდ ლონგულზე და ასე შემდეგ, მაგრამ მოახერხა რომ იერუსალიმი შეენარჩუნებინა. მართალია რიჩარდმა აიღო აკრა, აიღო ასკალონი, იაფა და ასე შემდეგ სხვა ქალაქები და აიბრუნეს ჯვაროსნება, მაგრამ იერუსალიმის აღება ვერ შეძლეს მესამე ჯვაროსნულ ომში, ამიტომაც სალადინი ახერხებს ამ თავისი ძალიან დიდი და ძლიერი იმპერიის შენარჩუნებას და ფაქტობრივად გამარჯვებული გამოდის ჯვაროსნებთან ომიდან. აი სალადინის მემკვიდრეების დროს, ალადილის და ალქამილის დროს შედარებით სუსტდება აიუბიანთა იმპერია, იმიტომ რომ ეს არ იყო ერთიანი სხეული, ანუ აიუბიანთა იმპერია არ იყო რაღაც ერთიანი სახელმწიფო, ანუ ჰქონდა მას საკმაოდ ისე შიდა დაპირისპირება არსებობდა ყოველთვის მასში, იმიტომ რომ იქ სირიაც შედიოდა, ეგვიპტეც შედიოდა, ასევე შემოიცავდა პალესტინას და ასე შემდეგ და ბუნებრივია შიგნით ხდებოდა დაპირისპირება ადგილობრივ მართველებს შორის, იყოფოდა ეს სახელმწიფო სხვადასხვა დროს და შესაბამისად ჯვაროსნებს შეეძლოთ ესარგებლათ ამით და გამოეყენებინათ აი თვითონ აიუბიანთა შორის მიმდინარე შინაომები თავიანთ სასარგებლოდ. ასევე აღსანიშნავია აიუბიანთა პოლიტიკიდან ერთი მომენტი, რომ მათ დაიწყეს პირველად ფაქტობრივად ეს არსებობდა ამის ტრადიცია ისლამურ სამყაროში, აბასიანთა სახალიფოშიც იყო ღულამების გამოყენება, ანუ ეს არის მონამეომრების გამოყენება, და ხოლო აი აიუბიანებმა დაიწყეს უკვე мамლუქების გამოყენება. ანუ აიუბიანთა დროში იწყება გენესისი ინსტიტუტისა, რომელსაც мамლუქთა ის ქვია, გვარდია, ეს мамლუქები იყვნენ მონამეომრები, რომელსაც სხვადასხვა მხარებიდან მოყავდათ, ანუ ჩვენ ვიცით რომ გვიანდელ პერიოდში უფრო ანუ მე-15 საუკუნის შემდეგ ქართველები ძალიან ბევრი იყვნენ мамლუქთა შორის, ქართველები, სომხები, ისინი ჩერქეზები და ასე შემდეგ, მაგრამ ამ პერიოდში, ადრეულ პერიოდში, ანუ აიუბიანთა დროს უფრო მეტად ამ დროს мамლუქთა გვარდიაში მსახურობენ თურქული წარმოშობის мамლუქები, ანუ ყივჩაღები არიან მათ შორის საკმაოდ ბევრი, ისინი მოყავთ ყირიმიდან, მოყავთ ჩრდილოეთ კავკასიიდან და ასე შემდეგ. შემდეგ ეს იცვლება ტენდენცია და საიდანაც ხერხდება ყველაზე ადვილი, საიდანაც არის მათთვის იმ მომენტში თქვა მონების მიღება, იქიდან ცდილობენ რომ ეს ბავშვები წამოიყვანონ, შემდეგ აღზარდონ мамლუქებად და შემდეგ გამოიყენონ როგორც საიმპერიო გვარდიის ესე მაღალგაწვრთნილი და მაღალი დისციპლინის მქონე მეომრებად. აი ეს პრაქტიკა სწორედ დაიწყო აიუბიანთა მმართველობის დროს. ხა რა შეიძლება უფრო ჩრდილოეთით გადავინაცვლოთ, ბიზანტიის იმპერია ვიცით რომ დაშლილია ამ პერიოდში, ბიზანტიის ადგილზე არსებობს ლათინთა იმპერია კონსტანტინოპოლში. ლათინთა იმპერია ფაქტობრივად რომის პაპის მთავარი მოკავშირე არის ამ ტერიტორიაზე. ეს არის ძალიან საკმაოდ მყიფე და სუსტი სახელმწიფო, იმიტომ რომ მას რეალური საფუძველი, მყარი საფუძველი არ აქვს ამ ტერიტორიაზე. მოსახლეობა არის ბერძნული, ბერძნულენოვანი ძირითადად. ისინი თქვა და არ მიესალმებიან აქ ლათინური იმპერიის არსებობას, კათოლიკური ეკლესიის გაძლიერებას, კონსტანტინოპოლის პატრიარქის შენაცვლებას იქ ლათინი პატრიარქით და ამიტომაც ამ სახელმწიფოს არ აქვს მყარი საფუძველი. ამავე დროს ის უპირისპირდება უფრო ჩრდილოეთით გაძლიერებულ ბულგართა იმპერიას, აი ბულგართა მეორე იმპერია ყველაზე დიდ საფრთხეს წარმოადგენს ლათინებისათვის ამ შემთხვევაში და შესაბამისად აი ჯვაროსნებს არ შეუძლიათ რომ ამ ლათინთა იმპერიის მთავარ ძალებს დაეხტნონ, რასაკურველია ჯვაროსნულ ომებში. ეს არის სუსტი სახელმწიფო. რა ხება დანარჩენ ტერიტორიებს, იქ არის ეპირის სადესპოტო არსებობს, ბიზანტიური ნარჩენი სახელმწიფოა ესე შექმნილი დაშლის შედეგად, ასევე არის აქაიის, ათენის სამთავროები და არის ნიკეის იმპერია. აი ნიკეის იმპერია არის იგივე ბიზანტიის იმპერია, უბრალოდ კონსტანტინოპოლის გარშემო კონსტანტინოპოლი დაიკარგა ბიზანტიისგან
ამ ტერიტორიას ფორმალურად ეწოდება ნიკეის იმპერია, თორემ ეს იგივე ბიზანტიის იმპერიაა და სხვადასხვა ისინი რამდენიმე ათწლეულში მოახერხებენ უპირამდებურად თავიანთი ძალაუფლების აღდგენას კონსტანტინოპოლში და ბიზანტიის იმპერიის აღდგენას პალეოლოგოსების დინასტიის სათავეში. თუმცა ამ დროისათვის ის მოწყვეტილია კონსტანტინოპოლში და შესაბამისად არსებობს მცირე აზიაში ეს სახელმწიფო ნიკეის იმპერიის სახელწოდებით. და ასევე არის ტრაპიზონის იმპერია უფრო ჩრდილოეთში, შავი ზღვის სანაპიროებზე, რომელიც მასევე მოწყვეტილია ბიზანტიურ სივრცეს, თუმცა მიიჩნევა მის შემადგენელ ნაწილად ფორმალურად. არ უნდა დაგვაუჩნდეს საქართველოს სამეფოც, რომელიც მე-13 საუკუნის დასაწყისში არის აღმოსავლეთში ერთ-ერთი უძლიერესი სახელმწიფო ამ პერიოდში, იმიტომ რომ იქ მთელი ოქროს ხანის პერიოდი გაიარა საქართველომ, დაწყებული დავით აღმაშენებლის მეფობიდან, დამთავრებული ფაქტობრივად ლაშა გიორგის და თამარის მეფობის პერიოდში. ეს არის ერთ-ერთი უძლიერესი სახელმწიფო ახლო აღმოსავლეთში, ის იბძვის აიუბიანების წინააღმდეგ ხლათში, სადაც ძალიან შორს ან ვანის ტბის მიდამოებამდეა მიღწეული იმ დროის საქართველოს საზღვრები. ფაქტობრივად ის ლაშქრობს ირანში, ამარცხებს რუმის სასულთნოს, ამარცხებს აზერბაიჯანის ათაბეგებს. ეს არის აბსოლუტურად დომინანტი ძალა იმ დროის ახლო აღმოსავლეთში და მისი მთავარი მოწინააღმდეგე პოლიტიკური თვალსაზრისით ამ შემთხვევაში არის აიუბიანები. ხოლო აიუბიანებთან საქართველო მორიგებულია მეტნაკლებად თამარ მეფის პერიოდში. სამარსა და სალადინ შორის არსებობს გარკვეული შეთანხმება. თამარი არ მონაწილეობს აიუბიანთა წინააღმდეგ ომებში, ანუ ის არ არის ჯვაროსანთა მოკავშირე მესამე ჯვაროსნული ომის პერიოდში და შესაძლოა იქ მოლაპარაკებაც კი იყო ქართველებსა და აიუბიანებს შორის, რომ თამარ მეფეს სურდა 200,000 დინარად გამოესყიდა ძელი ცხოველი, რომელიც ხელში ჩაუვარდა სალადინს იერუსალიმის აღების შემდეგ. მაგრამ ეს მდგომარეობა მეტნაკლებად იცვლება მე-13 საუკუნეში და ჩვენ დავინახავთ, რომ საქართველოს გარკვეული მნიშვნელობა შეიძინა ამ პერიოდში უკვე ჯვაროსანთა თვალსაზრისით. ახლა რაც შეეხება მეხუთე ჯვაროსნული ომის დასაწყისს. მეხუთე ჯვაროსნული ომი ჯერ კიდევ 1213 წელს გამოაცხადა პაპმა ნიუკენტი და ამ ჯვაროსნული ომისთვის ებზადება იმ დროინდელი ევროპის გარკვეული ნაწილი, ანუ ყოველას არ შეუძლია მონაწილეობის მიღება. იქ კიდევ ერთი ჯვაროსნული ომი მიმდინარეობს ევროპაში, ხოთაშორის ეს შიდა ჯვაროსნული ომი, ეს არის საფრანგეთში მიმდინარე 20-წლიანი ჯვაროსნული ომი, ხოთაშორის ეს არის კატარების, ანუ ალიბოგოელების ძინაამდე მიმდინარე, ეს არის ერეტიკული მოძრაობა იყო კათოლიკურ ეკლესიაში სამხრეთ საფრანგეთში, რომლის ძინაამდეგაც პაპმა გამოაცხადა ჯვაროსნული ომი და აი მის ძინაამდეგ არის მიმართული საფრანგეთის ფაქტობრივად ძირითადი ძალები. წელი გაგზენდა ეს ომი კატარების წინააღმდეგ. ამიტომაც საფრანგეთი მეტნაკლებად არის მოწყვეტილი ამ მეხუთე მეექვსე ჯვაროსნულ მოძრაობებს და ის ამ შემთხვევაში არ მონაწილეობს ამ ჯვაროსნულ ომებში. მაგრამ პაპა 1213 წელს და შემდეგ 1215 წელს თავის პაპის ბულებში, ანუ რასაც ის აცხადებდა ხოლმე ამ შემთხვევაში, მან გამოაცხადა ახალი ჯვაროსნული ომი და მოიწვია ევროპელი მონარქები მასში მონაწილეობის მისაღებად. ეს ჯვაროსნული ომი დამტკიცდა უკვე ლატერანის მეოთხე საეკლესიო კრებაზე 1215 წელს და დაიწყეს მზადება ჯვაროსნული ომისთვის. აი ამ პერიოდში მოხდა ის, რომ პაპი ინოკენტი გარდაიცვალა და ახალი პაპი მოვიდა სათავეში. შესაბამისად პაპი ჰონორიუსი მოვიდა სათავეში. შესაბამისად მაინც და მაინც რიტორიკა ამ ხრევ არ შეცვლილა, ანუ ის აგრძელებს ინოკენტის გზას პაპი ჰონორიუსიც და უკლავიდებურად მოუწოდებს ჯვაროსნებს, რომ მიიღონ მონაწილეობა ამ ომში. ხო, ვინ იყვნენ მონაწილეები ამ ომისა? ძირითადი ხელმძღვანელი, ანუ ზოგადად ჯვაროსნული ომების ხელმძღვანელად მაინც რომის პაპი მიიჩნევა და ხოლმე ფორმალურად. მართალია ის ჯარის სათავეში არ იდგა, მაგრამ ხშირად ლაშქარს თან ახლდა პაპის ლეგატი, ანუ პაპის წარმომადგენელი, რომელიც მნიშვნელოვან როლს ასრულებდა ჯვაროსნული ლაშქრობის მიმართულებაზე პოლიტიკაში და ასე შემდეგ. თანაც ამჯერად პაპი ცდილობდა, რომ ისეთი რაღაც აღარ მოხდარიყო, როგორც მოხდა მეოთხე ჯვაროსნული ომის დროს და კონსტანტინოპოლზე წავიდნენ ასაღებად საერთოდ სხვა ადგილზე და ჩაიშალა ის გეგმა, რომელიც ეგვიპტეზე შეტევას გულისხმობდა. ამიტომაც პაპი უფრო ეფექტურად ერევა საქმიანობაში ჯვაროსნებისა და ის თავის ლეგატსაც თან აახლებს იქ ჯვაროსნულ მოძრაობას. ამავე დროს ჯვაროსნულ ლაშქრობაში ერთვება უნგრეთის მეფე ანდრაშ მეორე, ავსტრიის ჰერცოგი ლეოპოლდ მეექვსე და იერუსალიმის იმპერიოში იერუსალიმის მეფე ჟან დე ბრიენი. ანუ იქ არსებობს რა სხვა მონაწილეებიც არიან, სხვადასხვა ფეოდალები, რომლებსაც შეუძლიათ ამ პერიოდში მონაწილეობის მიღება. იქ არის კიპროსელები, ანუ ჩვენიცით რომ კიპროსი დამოუკიდებელი სამეფოა, ჯვაროსნული სამეფოა ამ პერიოდში, ასევე მონაწილეობენ ლათინთა იმპერია და ასე შემდეგ. მაგრამ ძირითადი მეთაური, როცა დაიწყეს ლაშქრობა, მეხუთე ჯვაროსნული ლაშქრობა, იყო ანდრაშ მეორე უნგრეთის მეფე, რომელიც ყველაზე მრავალრიცხოვან ჯარს მეთაურობს ამ
ხელმძღვანელებს შორის. ისინი მიემართებიან სხვა შორის ეს თქვა სანამ ლაშქრობას გადავათ რომ საქართველოს ასევე მოიაზრებოდა პოტენციურად მეხუთე ჯვაროსნული ომის მონაწილე. ის ლაშა-გიორგი თანახმა იყო, გიორგი მეოთხე ლაშა თანახმა იყო რომ მონაწილეობა მიიღო ამ ლაშქრობაში. ის ამზადებდა კიდევაც ლაშქარს რომ დაეძრა და დახმარებოდა ის ჯვაროსნებს, მაგრამ ამ პერიოდში მოხდა ის მოვლენა რომ საქართველოში 20-იანი წლების დასაწყისში შემოიჭრნენ მოღოლთა ლაშქარი შემოიჭრა ჯებესა და სუბუდაის მეთაურობით, მათ ორ ბრძოლაში დაამარცხეს ფაქტობრივად ქართველები და აი ამ ბრძოლების შემდეგ განადგურდა სახელმწიფო სამხედრო რესურსის მნიშვნელოვანი ნაწილი, დაიჭრა მეფე თვითონ ბრძოლაში, მოხდა მერე უკვე მეფე სიკვდილის შემდეგ ძალაუფლების შეცვლა და ამ სიტუაციიდა საქართველო ვერ გამოვიდა ისე რომ ის მონაწილეობა მიიღო ჯვაროსნულ ომში, ანუ რეალურად ჩაიშალა ლაშა-გიორგის ჯვაროსნული ომისთვის თქვა მონაწილეობა. არა და ეს ასაკურველია ძალიან დიდ მნიშვნელობას მისცემდა და ძალიან თქვა დიდ ძალას შემატებდა ჯვაროსანთა ძალებს, იმიტომ რომ საქართველოს იმ დროისთვის ძალიან დიდი სამხედრო პოტენციალი ჰქონდა და ის სავარაუდოდ მნიშვნელოვან როლში ასრულებდა ჯვაროსანთა წარმატებაში აღმოსავლეთში. ხარ რაც შეეხება ლაშქრობის მარშრუტს, ეს ლაშქრობა გაემართა ქალაქ ზარადა, რომელიც უნგრეთის შემადგენელი ნაწილი იყო. ჩვენ ქალაქი ზარა წინა იმასაც ვახსენეთ ლექციაზე, როცა ჯვაროსნებმა აიღეს ეს ქალაქი, რათა ვენეციისათვის ზვალი გადაეხადათ. ამ შემთხვევაში ფლოტი, ვენეციელთა ფლოტი გამოიყენება კლავინდებურად ამ ლაშქრის გადასასხმელად და უნგრეთის მეფე ანდრაშის არმია, რომელიც საკმაოდ მრავალრიცხოვანი იყო იმ დროის სტანდარტებით, ის ჩადის ჯერ კვიპროსზე, კვიპროსიდან გადადის უკვე აკრაში. და შესაძლოა ამ პერიოდში არის ეს ჟაკ დე ვიტრიც, აკრის ეპისკოპოსი, რომელიც ძალიან ისეთ მნიშვნელოვან ცნობებს გვაწვდის მისი მოგზაურობის შესახებ. ის ასევე თავის მოგზაურობას აღწერს, ანუ ხომალდით როგორ მიემართება გზა, როგორ გაიარა, რამდენი სირთულე შეხვდა გზაში, როგორი უამინდობა, როგორი ყო, ანუ ფაქტობრივად ეს არის მემუარული ტიპის ლიტერატურა. ანუ ფაქტობრივად ის თავის გზას აღწერს, აღწერს იმ ადგილებს, სადაც ჩადის, სადაც ინახულებს. ეს ყველაფერი არის ძალიან საინტერესო და განსაკუთრებით, იმიტომ რომ მე-13 საუკუნეში არც ისე ბევრი წყარო გვაქვს, რომელიც ასეთი მდიდარია ამ თვალსაზრისით, რომ ეს დეტალურად გვაქვს ინფორმაცია გარკვეული, თქვა, ისტორიული მოვლენის შესახებ. თვით ხილველის თვალით არის დაწერილი ეს ყველაფერი და ეს ასაკურველია, ძალიან მნიშვნელოვანია. და როდესაც ანდრაშ მეორე ჩავიდა ამ შემთხვევაში წმინდა მიწაზე, იქ იწყება შეკრება ჯვაროსნების და ასევე უნდა გადაწყდეს თუ როგორ მოიქცევიან ისინი, რა გეგმა ექნებათ. ან მათ შორის თლად თანხმობა ყოველთვის არის არიყო ხომ ჯვაროსნებს შორის. იქ ადგილობრივ ლორდებმა უკეთ იცოდნენ ის ადგილობრივი სიტუაცია, მაგრამ ამავე დროს ცდილობდნენ ხოლმე რომ თავიანთ სასარგებლოდ გამოეყენებინათ ის ევროპიდან ჩამოსული ჯვაროსნები, ხოლო ჩასული ჯვაროსნები უცხანაერთ უყურებდნენ მოვლენებს. ისინი უფრო ზოგადი წარმოდგენა ჰქონდათ იქ აურობაზე და პირველ რიგში მაინც იერუსალიმისკენ მიილთვალდნენ, იერუსალიმის აღებისკენ. ამიტომაც ეს სიტუაციის გაანალიზების შემდეგ იქ მოხდა ძალების გადაჯგუფება, ასე ამ იმასში მონაწილეობენ შეკრებაში ადგილობრივი რაინდული ორდენები, მათ შორის ტევტონები, ჰოსპიტალიერები და ტამპლიერები, ანუ ამ ორდენებსაც აქვს გარკვეული მნიშვნელობა ამ კრებაზე, იმიტომ რომ ისინი ადგილზე ცხოვრობენ, იქ მოღვაწეობენ, კარგად იცნობენ ადგილობრივ გარემოს, მნიშვნელოვანი სამხედრო რესურსები გააჩნიათ, ასევე ციხესიმაგრეები აქვთ და არასაკურველია მათ დახმარებას მეფისთვისაც ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა უნდა ქონოდა. და ჯვაროსნებმა საბოლოოდ გადაწყვიტეს, ანუ მათ გაუმართეს ბრძოლა სხვა შორის ეგვიპტის სულთანს, დაამარცხეს ის ანდრაშ მეორეს ჯარმა. შემდეგ თქვა ანდრაშ მეორე დაავადმყოფდა პალესტინაში ყოფნის დროს და ის იძულებული ხდება რომ სამშობლოში დაბრუნდეს ამ ავადმყოფობის გამო, მაგრამ ჯვაროსნული ლაშქრობა გრძელდება კლავინდებურად და ჯვაროსნები უტევენ ეგვიპტეს. მათ ეგვიპტეში აირჩიეს თავარ თავდასასხმელად, ამ შემთხვევაში ქალაქი დამიეტა. ქალაქ დამიეტაზე შეტევა, ანუ ორი წელი გაგრძელდა თითქმის ეს ალყა ქალაქისა. ისინი პირველ რიგში იღებენ სანაპირო ზოლს ქალაქისა, იქ კოშკი არის, რომელიც აიღეს ჯვაროსნებმა. აი ხედავთ თქვენ ამ ცნობილ ნახატზე გამოსახულია დამიეტას კოშკის აღება ფრიზების მიერ. ეს შესაძლოა აღწერილი აქვს თვითონ მას ჟაკ დე ვიტრისაც, რომ ფრიზები, ანუ ეს ფრიზები არიან თანამედროვე ნიდერლანდის მოსახლეობა, ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც კარგი ზღვაოსნები იყვნენ, გამოირჩეოდნენ ამით და თავით ხომალდებით იყვნენ ჩამოსულები აქ კოგებითო, როგორც ის უწოდებს, და ფრიზები ეხმარებიან იქ ჯვაროსნებს, რომ ეს ქალაქზე მიიტანონ საზღვაო მხრიდან იერიში და მართლაც ახერხებენ ისინი დამიეტას კოშკის აღებას სანაპიროზე და შემდეგ უკვე ქალაქში შემოარტყავენ ალყას. ამ დროს სულთანი ალ-ქამილი შესთავაზებს ჯვაროსნებს სხვადასხვა ზავის დადებას და ამ ზავის პირობებით ის პირდება გარკვეული
ტერიტორიების დაბრუნებას, პრივილეგიების აღდგენას პალესტინაში, მაგრამ შეთანხმებას არ თანხმდებიან ჯაროსნები ამაზე, ან მათი ნაწილი თანახმა იყო, პაპის წარმომადგენელი იყო ერთ-ერთი მთავარი მოწინააღმდეგე, რომ არ დათანხმებოდნენ ალ-ქამილის შემოთავაზებას და არ დათანხმდნენ მართლა ჯაროსნები, მათ 1219 წელს აიღეს, საბოლოოდ მაინც დამიეტა და იქ 2 წლის განმავლობაში ფაქტობრივად მათ ეკუთვნოდათ ეს ქალაქი. ასევე სადესო გაეგზელებინათ შეტევა ეგვიპტის სიღრმეში, უფრო ისინი უტევენ თვითონ ეგვიპტეს, შედიან მის სიღრმეში, ქალაქი კაიროსკენ მიემართებიან, მაგრამ იქ კამ ეგვიპტეს თავდაცვის ზოლში მის ასე შეხვდებიან, სადაც მიმდინარეობს ბრძოლა თავდაცვითი ზოლის გასარღვევად. ამ დროს დინარე ნილოსი ადიდდება და ეგვიპტეში გამომწყდეული ჯვაროსნები მოწყდებიან მას დამიეტას, იმიტომ რომ დინარე ადიდდება და ვეღარ ახერხებენ უკან კომუნიკაციას თავიანთ აღებულ ქალაქთან. ეს გაურთულებს მათ მდგომარეობას, საბოლოოდ მოახერხებენ რომ გადავიდნენ ისინი უკან ისევ დამიეტაში დაბრუნდნენ, მაგრამ ამ დროს ალყაში მოექცევიან, რესურსების ნაკლებობა აქვთ, ან ლოჯისტიკური პრობლემები შეექმნებათ, შესაბამისად იძულებულები ხდებიან რომ სულთან ალ-ქამილთან დადონ ზავი. ამ ზავის შედეგად ჯვაროსნებმა გარკვეული პრივილეგიები მიიღეს წმინდა მიწაზე, ასევე დაიბრუნეს ძელი ცხოველი სხვათაშორის, მაგრამ ვერ დაიბრუნეს ქალაქი იერუსალიმი. ამიტომაც შეგვიძლია ვთქვა, რომ მეხუთე ჯვაროსნულ ომს, ისევე როგორც თქვა და მესამე ჯვაროსნულ ომს, ამ შემთხვევაში გარკვეული წარმატებები ჰქონდა, მცირე წარმატებები, მაგრამ მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში, ანუ იერუსალიმის დაბრუნება ამ დროს ვერ მოხერხდა. შესაბამისად მეხუთე ჯვაროსნული ომი მეტნაკლებად მაინც წარუმატებლად დასრულდა ჯვაროსნებისათვის. ხა რაც შეეხება შემდეგ ჯვაროსნულ ომს, ახლა შეიძლება უნდა ითქვას, რომ მეხუთე ჯვაროსნული ომში მონაწილეობა უნდა მიიღო საღვთო რომის იმპერატორ ფრიდრიხ მეორე ჰოჰენშტაუფენსაც, მაგრამ ფრიდრიხ მეორემ ვერ მოახერხა ჯვაროსნულ ომში წასვლა სხვადასხვა მიზეზების გამო. პირველ რიგში ის, რომ მის ძალაუფლებას იმტკიცებდა იქ სიცილიასა და სამხრეთ იტალიაში, ანუ ასევე თქვა და ჰქონდა ლოჯისტიკური პრობლემები, იყო პოლიტიკური გადაწყვეტილებები რომის პაპთან დაპირისპირება სხვადასხვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ დაწყებული მე-11 საუკუნიდან და რომის პაპებსა და საღვთო რომის იმპერატორებს შორის არის დაპირისპირება და ეს დაპირისპირება თან გასდევს აი ფრიდრიხ მეორის ურთიერთობასაც რომის პაპთან, ჯერ ჰონორიუსთან და შემდეგ უკვე გრიგოლ მეცხრესთან. ამიტომაც ამ დაპირისპირებამ გამოიწვიეს, რომ არ მიუღია ფრიდრიხს მონაწილეობა, ის სხვადასხვის განკვეთილი იყო ეკლესიიდან ამ პერიოდში. სხვადასხვა დროს მე ორჯერ განკვეთეს ეს ეკლესიიდან სხვადასხვა დროს. ეს რომის პაპის მთავარი იარაღი იყო ხომ ეს შემთხვევაში მისი მოწინააღმდეგეების მიმართ და ფრიდრიხს არ მიუღია მეხუთე ჯვაროსნული ომში მონაწილეობა, მაგრამ ის ემზადება ახლა უკვე თვითონ დაიწყო ჯვაროსნული ომი, მეექვსე ჯვაროსნული ომი, რომელსაც შეად უწოდებენ ფრიდრიხი ჯვაროსნულ ომს. თვითონ ფრიდრიხ მეორე არის ძალიან საინტერესო ფიგურა. მას სხვადასხვა ისტორიაში უწოდებენ სოფლიო საოცრებას, იმიტომ რომ ის თავისი ეპოქისთვის იყო არაორდინალური, ძალიან უცნაური ადამიანი თავისი ეპოქის გადმოსახ და რეალურად უცნაური კი არ იყო პირიქით. ძალიან ჭკვიანი ადამიანი იყო, ძალიან კარგად ეგუებოდა სიახლეებს, ის არ იყო შეზღუდული, ანუ ის არ იზღუდავდა თავს რაღაც რელიგიური დოგმებით, რაღაც და რომის პაპთან თქვა და კონკრეტული შეთანხმებით და ასე შემდეგ. ის იყო თავისუფალი უკიდურესად. შესაძლოა ხშირად მისი დროის ვიცი თქვა და მუშაობს ფრიდრიხ მეორეზე ეს ისტორიკოსები ამბობენ ხოლმე, რომ შეიძლება ათეისტიც კი იყო, ანუ საერთოდ არ იყო ეს რელიგიური ადამიანი. ეს ალბათ სიამდვილეს არ შეესაბამება, რადგან მაინც ახლა საღვთო რომის იმპერატორი, რომელიც თქვა ჯვაროსნულ ომში მიემართება და შემდეგ, მაგრამ მართლაც თუ დავაკვირდებით მის მოღვაწეობას, ძალიან კარგად ჩანს, რომ ის უფრო მეტად არის პოლიტიკური მოღვაწე, ის პოლიტიკურად უყურებს ამ ყველაფერს, აღიქვამს ამ იერუსალიმის მეფობის სტატუს, იერუსალიმის დაბრუნების სტატუს, ეს ყველაფერი მას ჭირდება რომის პაპის წინააღმდეგ და თავისი ძალაუფლების გასამტკიცებლადაც და ამიტომ ამისთვის ყველაფერზე მიდის. ის არის ძალიან ჭკვიანი მართველი თავის დროისა და სხვაშორის ერთი მომენტია კიდევ აღსანიშნავი, რომ ფრიდრიხ მეორეს ფაქტობრივად გერმანიაში დრო არ გაუტარებია, ანუ ის იყო გერმანიის იმპერატორი, მაგრამ გერმანიაში არ იბრძოდა ის ძალაუფლებისთვის, ეგ არ ჭირდებოდა, ანუ ძირითადი პრობლემები მას აქვს სამხრეთ იტალიაში და ამ შემთხვევაში ჯვაროსნული მიმართულებით. ამიტომაც მისი მთავარი მიზანი არის, რომ ის სამხრეთ იტალია შემოიმტკიცოს და ზოგადად იტალიაში განიმტკიცოს ძალაუფლება, რითაც უპირისპირდება რომის პაპს, ბუნებრივია, იმიტომ რომ იტალიაზე ჰეგემონია უსურს რომის პაპს და თავისთავად ის ამ შემთხვევაში უპირისპირდება საღვთო რომის იმპერატორს. და მთელი მისი მოღვაწეობა, ანუ ფრიდრიხისა, მან თავის ცხოვრების დიდი ნაწილი გაატარა იქ სიცილიაზე და სამხრეთ იტალიაში, შემდეგ ჯვაროსნულ ლაშქრობაში მონაწილეობაში და რომის პაპთან ბრძოლაში. ამიტომაც აი
სიცილიაში მის ყოფნის დროს ძალიან ბევრი ცვლილება მოხდა. აქ აი მათ შორის ფრიდრიხ მეორე არ გაურბოდა იმასაც კი, რომ თავის დროზე მაგალითად თუ ადგილობრივ მოსახლეობასთან საერთოდ სიცილია არის ძალიან უცნაური, ან შუა საუკუნეების დროისათვის ძალიან განსხვავებულია სხვა მიწების გან, იმიტომ რომ აქ ცხოვრობენ სხვადასხვა რელიგიისა და ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები, ანუ ადგილობრივი მოსახლეობა, ნორმანები ცხოვრობენ, ასევე არაბები ცხოვრობენ, იმიტომ რომ ვიცით რომ არაბებს ყოთ დაპყრობილი გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს მიწა და აი ფრიდრიხის ცდილობს რომ ინტეგრაცია მოახდინოს ამ ხალხების ერთ სახელმწიფოში, ანუ სიცილიაში, რომელიც ეკუთვნის საღვთო-რომის იმპერიას და ასევე როცა ლაშქარს კრეებს ის ჯვაროსნულობაში მონაწილეობისათვის, იმ ლაშქარში ის იწვევს მუსლიმებსაც, იწვევს თქვა ადგილობრივ იტალიელებსაც, იწვევს იგივე ნორმანებს, ანუ ყველა ეს ხალხი, ანუ მას არ ყავს გარიყული რომელიმე, ან რაღაცა ყველა ჩვეულებრივად მონაწილეობს ამ ყველა პროცესში, რაც ხდება ამ საღვთო-რომის იმპერიასა და ორი სიცილიის სამეფოში. აი სხვა შორს ამ ტერმინმა დაგვაბნეს ორი სიცილიის სამეფო ხშირად ეწოდებოდა ხოლმე სიცილიისა და სამხრეთ იტალიის სამეფოს, ანუ ასე მოიხსენიება ის სხვა შორს 18-19 საუკუნეებშიც კი ეს სახელი აქვს შერჩენილი ორი სიცილიის სამეფო და იცოდეთ რომ ეს წარმოადგენს სამხრეთ იტალიისა და სიცილიის ერთობლივ სახელმწიფოს, რომელიც არსებობდა ამ პერიოდში. რა შეეხება ფრიდრიხის ჯვაროსნულ ომს, ფრიდრიხმა დაიწყო ეს ლაშქრობა 20-იანი წლების ბოლოს 19 საუკუნის, ის ქალაქ ბრინდიზიუმიდან გაემართა, ციხეში შეჩერდა სხვათა შორის, იმიტომ რომ რაღაც ეპიდემია გაჩნდა მის ჯარში, თვითონაც დაავადდა და გაჩერება მოუწია და სხვათა შორის ამ დროს რომის პაპმა გრიგოლ მეცხრემ გაკვეთა ეკლესიიდან საერთოდ ფრიდრიხ ბარბაროსა, იმიტომ რომ გასაკვირველია იქ რაღაც მიზეზები მოიტანა თითქოს რომ იქ სხვა ზები კონდა მას რომ ერთი იყო ის რომ თვითონ მოიმიზეზა იმან ფრიდრიხმა ეს ეპიდემია უბრალოდ არ მიდიოდა ის ჯვაროსნულობაში, იქ ასევე თქვა ძირითადად მიზეზი მაინც იყო ის რომ პოლიტიკური დაპირისპირება ჰქონდა რომის პაპსა და ფრიდრიხ მეორეს ერთმანეთთან და აი სწორედ ეს გამოიწვია ის რომ რომის პაპმა მოახერხა და განკვეთა ეკლესიიდან ფრიდრიხ ბარბაროსა, თუმცა ბარბაროს არა ჰოჰენშტაუფენი და მიუხედავად ამისა ფრიდრიხ მეორემ არ შეწყვიტა ჯვაროსნული ლაშქრობა, მას არ ადარდებდა რომის პაპის გადაწყვეტილება, ის არის დამოუკიდებელი მართველი, ის არ არის დამოუკიდებელი თქვა რომის პაპი რას გადაწყვეტს და როგორ უბრძანებს მას, ამიტომაც ის კლავიდებლად აგრძელებს თავის გზას ჯვაროსნულ ომში, ანუ ეს არის განკვეთილი ეკლესიიდან განკვეთილი იმპერატორის ჯვაროსნული ომი. ის მიემართება პირველ რიგში კვიპროსისკენ, კვიპროსზე გადავა იქ და კვიპროსზე სხვა შორის მას დაპირისპირება მოუვა ადგილობრივ რეგენტთან კვიპროსისა, ეს არის ჯონ იბელინი, ანუ სხვა შორის იბელინების საგვარეულო ბეირუთის მართველები იყვნენ ისინი, ძლიერი ფეოდალური საგვარეულო იყო ახლო აღმოსავლეთში და ფრიდრიხს მოუხდა მათთან დაპირისპირება და მან გადაწყვიტა რომ ჩამოერთმია იბელინებისთვის ქალაქი ბეირუთი. მაგრამ რადგან ის კვიპროსზე იყო ამ შემთხვევაში და კვიპროსის კანონებით მოქმედებდა, თვითონ იბელინმა უთხრა რომ შენ არ გაქვს უფლება რომ მე ბეირუთი ჩამომართვაო, ამიტომაც ვერ მოხერხა ფრიდრიხმა რომ მათთვის ჩამოერთმია ქალაქი ბეირუთი და შემდეგ როცა ის გადავა წმინდა მიწაზე სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ის რომ იბელინები მის წინააღმდეგარია განწყობილები, რომის პაპის მომხრეებად იქცევიან და საბოლოოდ ფრიდრიხს ძალიან ბევრ ამაში ხელი შეუშლიან, ანუ მან გაიჩინა მტერი იბელინების სახით ძლიერი ფეოდალური საგვარეულოს სახით. ფრიდრიხი გადავიდა წმინდა მიწაზე თავისი ლაშქართან ერთად, მას სხვა შორს არ ყავდა მაინცდამაინც მრავალრიცხოვანი ლაშქარი, ამიტომაც ის სხვა გზებით აპირებს იმოქმედოს აქ. აი ძალიან საინტერესოა ფრიდრიხის პოლიტიკა, რა უნდა როგორ უნდა მოიქცეს ის რომ დაიბრუნოს ქალაქი იერუსალიმი. მასევე მას სურს აჩვენოს რომ არ არის აუცილებელი რომ მაინცდამაინც რომის პაპის ეგიდით შეკრებილი ჯვაროსნული ომი იყოს რაღაცა, რომ თქვა წარმატებას მიაღწიონ. ეს შეიძლება ასეთი მცირე ძალებით თვითონ ევროპის რომელიმე მონარქმაც შეძლოს ამ მისიის შესრულება, ამ შემთხვევაში იერუსალიმის აღება და ის მართლაც ძალიან ოსტატურად მოახერხებს აი ამის გაკეთებას. აი პირველ რიგში ფრიდრიხის პრობლემები რო თქვა, ანუ რის ხარჯზე ახერხებს ის მაინც რომ ალქამილი, ანუ ეგვიპტის სულთანი დაითანხმოს იერუსალიმის დათმობაზე. აი მას აქვს სამხედრო ძალი სიმცირე, ანუ მისი ჯარი არ არის მრავალრიცხოვანი, შეიძლება ვერ დაამარცხოს მან ბრძოლაში ეგვიპტის ლაშქარი, თქვა რომ მოხდეს მათ შორის ეს დაპირისპირება საველე. იბელინები მის წინააღმდეგარია განწყობილები, ანუ ამ წმინდა მიწის ყველაზე მნიშვნელოვანი ფეოდალები.
აკრაში კი მიიღეს, ჩავიდა აქ ეს რა ქვია ფრიდრიხი, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ რომის პაპისგან განკვეთილი რომ არის ძალიან ბევრი ადგილობრივი უარყოფითად აღიქვამს მას, არ ეთანხმება იმისთვის მის წინააღმდეგ, ანუ ფაქტობრივად არა აქვს იმპერატორს ავტორიტეტი იმაზე, საღვთომიწაზე, ამ განკვეთილობის გამო, ეკლესიიდან განკვეთის გამო. და შესაძლოა არ ჯვაროსნული ორდენები არ უჭერენ ხარს, არც ჰოსპიტალიერთა ორდენი და არც ტევტოთა ორდენი ამ განკვეთილ იმპერატორს ხარს არ უჭერდა, ანუ არ ქონდა, არ უნდოდა მათ რომ მონაწილეობა მიიღოთ განკვეთილი იმპერატორის ლაშქრობაში. ასევე სხვა შორის აქ ერთი რაღაცაც არის აღსანიშნავი. უკვე ევროპაში არის გარკვეული ნიშნები, მიუთითებს იმაზე, რომ ეთნიკური თვალსაზრისით, ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უკვე რომელი ქვეყნის წარმომადგენლები არიან აქ. ამიტომ რომ აი მაგალითად იმპერატორი იყო გერმანელი, საღვთორომის იმპერატორი და მას მიემხრო ერთადერთი ორდენი, ეს იყო ტევტონთა ორდენი, იმიტომ რომ ტევტონთა ორდენი იყო გერმანული ორდენი, გერმანელები იყვნენ წევრები. და ისინი პოლიტიკური ნიშნით მიემხნენ უკვე ამას ფრიდრიხს და არა თქვა რომის პაპისგან განკვეთილობის გამო. ანუ პოლიტიკურად ეს იყო მათთვის მისაღები ამ შემთხვევაში ფრიდრიხი, ვინაიდან საღვთორომის იმპერატორი იყო მათი ყველაზე დიდი მხარდამჭერი რეალურად, იმიტომ რომ გერმანული საღვთორომის იმპერიის თქვა იყერებდნენ ტევტონთა ორდენები როგორც ბაზას, რომელთანაც შემდგომში ისინი მოხვდნენ ჩრდილოეთ ევროპაში, ბალტიისპირეთში და ამიტომაც გერმანული ორდენი ასაკურველი არის გერმანიის იმპერატორის მხარეს. მაგრამ ჰოსპიტალიერი და ტევტონები, რომლებიც არიან თქო ძირითადად თქო ფრანგული წარმომავლობის, არ იტალიელებია, ფრანგები არიან წარმომავლობის და ასე რომის პაპის პირდაპირ თითქოს მორჩილებაში არიან, ისინი უარს ამბობენ რომ დაეხმარონ ფრიდრიხ მეორეს ჯვაროსნულ ომში. ამ ყველაფერმა არსაკურველია გავლენა იქონია იმაზე, თუ როგორი პოლიტიკით მოქმედებს ფრიდრიხი წმინდა მიწაზე. ის რაღაც ძალის დემონსტრირებას ცდილობს, ახდენს მართლა ძალის დემონსტრირებას, იქ იწყებს მას რა ქვია მოქმედებას თითქოს იმაში, რა სამხედრო ძალებით, ან თავისი ძალებით იწყებს სანაპირო ზოლზე მოქმედებას პალესტინისა, ძალის დემონსტრირება ქვია ფაქტობრივად ამას, და ცდილობს რომ სულთანთან დაიწყოს მოლაპარაკება, ანუ ეს რა ქვია ეგვიპტის სულთანს ცდილობს რომ საზავო მოლაპარაკებაზე მოხდეს მისი მოწვევა და მათ შორის მართლაც დაიწყება მოლაპარაკებები ეგვიპტის სულთანს, რომელიც სხვა შორის ამ დროს სირიაში ებრძვის თავის მოწინააღმდეგეებს, ანუ სირიაში აიუბიენებს აქვს სამოქალაქო ომი, ამიტომაც ის გაურბის ჯვაროსნებთან დაპირისპირებას ამ პერიოდში, პირიქით დახმარება უფრო ჭირდება ჯვაროსნებისგან ვიდრე მათთან ომი. ამიტომაც ეგვიპტის სულთანი ალ-ქამილი შეხვდება მოელაპარაკება ფრიდრიხ მეორეს და ისინი გადაწყვეტენ შემდეგნაირად წმინდა მიწის ბედს. ანუ ფრიდრიხ მეორე იბრუნებს იერუსალიმს, იმიტომ რომ თქვა სულთანმა ერთ-ერთი რაც მოითხოვა იყო რომ ის ალაქსას მეჩეთი რომელიც არის იერუსალიმში და ასევე ეს ყდის გუმბათი რომელიც ასევე ცნობილი ისლამური სიოის არის ძეგლია იმაში იერუსალიმში, ის არის რჩება მუსლიმთა ძალაუფლების ქვეშ, მაგრამ დანარჩენი იერუსალიმი უბრუნდება საღვთორომის იმპერიას ამ შემთხვევაში, ანუ იერუსალიმის სამეფოს. იმიტომ რომ იერუსალიმის მეფეთ ამ პერიოდში მოიაზრება თვითონ ფრიდრიხ მეორე, იმიტომ რომ მას ცოლად ყავს იერუსალიმიდან ეს დედოფალი იზაბელა და შესაბამისად ის მიიჩნევა რომ მიიჩნევს რომ თვითონ არის იერუსალიმის მეფე, მართლაც რომ შევა იერუსალიმში თავზე დაედგავს გვირგვინს და ის ცხადდება იერუსალიმის მეფეთ. მართალი ახლა რომის პაპი მას არ აღიარებს ამ პერიოდში და ზოგადად გამკვეთილი ეკლესიიდან, მიუხედავად ამისა ფრიდრიხს აბსოლუტური უფლება ჰქონდა რომ პრეტენზია განეცხადებინა იერუსალიმის მეფობაზე. ასევე აღსანიშნავია რომ ის იბრუნებს სანაპირო ზოლსაც, აი თქვენ ხედავთ იმასე რა ქვია რუკაზე, ფელი რიგი სანაპირო ზოლს ქალაქები დაბრუნებული აქვთ იმის დროს, რა ქვია ფრიდრიხის ჯვაროსნულ ლაშქრობის დროს დაბრუნდა. ეს არის იგივე ტორტოსა, აკრა, ტრიპოლი, ბეირუთი, სიდონია, ასე შემდეგ. ეს ქალაქები ყველა დაუბრუნდა ჯვაროსნებს და ფაქტობრივად ამ პერიოდის ფრიდრიხ მეორის მიღწეული წარმატებები ჯვაროსნები თითქმის იმავე მდგომარეობას დაუბრუნდნენ ტერიტორიების თვალსაზრისით, როგორც ჯერ კიდევ პირველი მეორე ჯვაროსნული ლაშქრობების შორის ჰქონდათ. რაც ძალიან დიდი მნიშვნელობას ატარებს, ანუ იქ ანტიოქიაც ჯვაროსნების ხელში ჯერჯერობით, მართალია ედესას ვერ იბრუნებენ, მაგრამ თვითონ პალესტინა სირიაში მეტნაკლებად აღიდგინეს მათ მდგომარეობა და ეს მდგომარეობა რამდენიმე წლის განმავლობაში ფაქტობრივად შენარჩუნებული იქნა ფრიდრიხის მართველობის პერიოდში. ასევე კვიპროსი არ უნდა დავივიწყოთ, კვიპროსიც ასევე რჩება ჯვაროსანთა ძალაუფლების ქვეშ და არსებობს კიდევ ერთ სახელმწიფო, როგორც ვთქვით, ეს არის სომხეთის სამეფო, კილიკიის სომხეთის სამეფო, რომელიც ასევე ჩრდილოეთიდან იცავს ჯვაროსნებს. ასევე არის ერთი მომენტი აღსანიშნავი, არ უნდა დავივიწყოთ ჩვენ, რომ ჩვენ არ უნდა დავიწყოთ მონღოლთა შემოტევები აღმოსავლეთში. ანუ ამ პერიოდში უკვე მონღოლები არიან გამოჩენილები, რომლებიც პოტენციურ მოწინააღმდეგეებად მიიჩნევიან აიუბიანებისთვისაც. შესაბამისად აიუბიანები ცდილობენ, რომ
ჯვაროსნებთან ურთიერთობა შეინარჩუნო დადებითი, იმიტომ რომ გამოიყენონ ჯვაროსნები შესაძლებლად თქვა მონღოლებთან დაპირისპირება თუ დაიწყება გამოიყენონ მონღოლების ძინაამდე, ანუ მათ ისინი მოკავშირეები იყვნენ მათთან ომში. ამიტომაც ამ პერიოდში რაღაცა უაზრო თუ ომს იმისთვის, რომ აი იერუსალიმში რომელიმე ეკლესია რომელიც უნდა დარჩეს და ამ შემდეგ ისინი გადადებენ გვერდზე და პოლიტიკური თვალსაზრისით დადებენ ძალიან ხელსაყრელ მას კავშირს ერთმანეთთან, რაც რამაც უნდა უზრუნველყოს იდეაში თითქოს მონღოლების ძინაამდე შესაძლებლად მათი ერთობლივი მოქმედებაც. ფრიდრიხი სხვადასხვა დიდი ხანი არ გაჩერებულა წმიდამიწაზე, მან მიაღწია თავის მას რა მიზანს, რაც ჰქონდა, ის გახდა იერუსალიმის მეფე, აიღო იერუსალიმი, შეასრულა თავისი ჯვაროსნული თქვა და ომის ამ ომში თავისი მოვალეობა და ეს ფრიდრიხის ჯვაროსნული ომი, მეექვსე ჯვაროსნულობა წოდებული, ამით ფაქტობრივად დასრულდა. ასევე არის აღსანიშნავი, რაც უნდა აუცილებლად ითქვას ამ მეხუთე მეექვსე ჯვაროსნულობებზე და შემდეგ ჯვაროსნულობებზეც, აი გადავალთ მე7-ზე, მე8-ზე და მე9-ზე ჯვაროსნულობებზე, ეს ჯვაროსნული ომები რეალურად აღარ არის რომის პაპისგან მართული. ანუ რომის პაპი კარგავს ევროპაზე მეტწილად ძალაუფლებას. ეს მეფეები მოქმედებენ თავიანთ ნებაზე. ანუ ასეთივე ლაშქრობას მოაწყო შემდეგ ედუარდი, ინგლისის მეფე, რომელიც ასევე თვითონ გაემართება ამ ჯვაროსნულობში, მას არ ჭირდება თქვა რომის პაპის ლეგატის მხარდაჭერა და მისგან თქვა ჭუის სწავლება და ახსნა იმისა თუ როგორ მოიქცეს იქ. ანუ ყველა ეს მეფეები მოქმედებენ დამოუკიდებლად, მოქმედებენ თავიანთ ნების მიხედვით, პოლიტიკური გადაწყვეტილებებს იღებენ და არა თქვა რელიგიურ და არ არის დამოკიდებული რომის პაპზე, ისე როგორც იყო პირველიდან მესამე ჯვაროსნულობების შორის პერიოდში და შესაბამისად ეს მე-13 საუკუნეში ეს პირდაპირ მიუთითებს რომის პაპების იმ ძალაუფლების ღვევაზე, რომელიც დაწყებული არის ჯერ კიდევ მე-12 საუკუნეში და მე-14 საუკუნეში კიდევ უფრო ღრმავდება, რაც საბოლოოდ მე ევროპას მიიყვანს აბსოლუტიზმისკენ პოლიტიკური თვალსაზრისით და რეფორმაციისკენ უკვე რელიგიური თვალსაზრისით. ამიტომაც დღეს შეგვიძლია პრინციპში დავამთავროთ ამაზე საუბარი და შემდეგ ლექციაზე ჩვენ შევეხებით მე7 და მე8 მე9 ჯვაროსნულობებს, ან ფაქტობრივად დავასრულებთ ჩვენ ჯვაროსნათა ისტორიას და შემდეგ უკვე კონკრეტული ორდენების ისტორიაზე მინდა რომ გადავიდეთ, იმიტომ რომ არ გეგონოთ რომ გამოვტოვეთ ეს ტამპლიერები, ჰოსპიტალიერები და ტევტონები, რომლებსაც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. სალკე განსაკუთრებით იმ შემთხვევაში რომ ჩვენ წიგველის ის ჩრდილოეთის ჯვაროსნული ომები, ეს არის ბალტიისპირეთში მიმდინარე ომები, პრუსიელებისა და ლიტველების წინააღმდეგ და ტევტონთა ორდენის სახელმწიფოს დაარსება და გაძლიერება ამ ტერიტორიაზე. პრინციპში დღეს შეგვიძლია ლექცია დავამთავროთ. ახლა თუ ვთქვათ პრეზენტაცია გაგვაკეთებელი, ჯობია რომ ჯერ პრეზენტაციებით დავიწყოთ და შემდეგ